რეალურად არაფერი არ მოხდება. ხო, ნუ ყველაფერი ბლეფია, რასაც პაატა ლაპარაკობს. ნუ მე ცუდად ჩამქთე სამ თემაში. თავიდან რამდენჯერმე საყვედური გამოვხატე ხელისუფლების მიმართ და ხაბი ეგრევე დამაგრა ეკლესიაში. უკან დახევა ხო, ნუ ახლა უკვე აღარ გამოდის. არადან ველის ნახევარი წავიდა ტაძრიდან პოლიტიკური განცხადებების გამო. მე პირდაპირ გეუბნები, არც რევოლუცია მინდა, არც ამ ქვეყნის არევა მინდა. საერთოდ ამ სიტუაციაში რო გავედე, კარგი არაა ჩემთვის. ეკლესიაში პოლიტიკა მაინც ასე თუ ისე არ უნდა იყოს. ხო, ნუ ძალიან, აი ძალიან ცუდად მოიქცა ორივე, ლევანიც და პაატაც. 20 თვეს მოსვლა მინდა ეკლესიაში, მაგაზე უარს ვერ ვეტყოდი და ეგრევე ჯერ პოსტი მიმოვიდა, მერე თვითონ გამოაქვეყნეს სურათი დორეთან ხარს მიჭერსო. ხო, ნუ ხვდები ხო, ახლა უკვე ფიზიკურად უკან დახევა აღარ გამოვა. რთულია ამ ნაგვიდან ამოსვლა, მაგრამ ნუ გადაილის ეს არჩევნები და წავალ მერე მონასტერში ერთი 5, 6, 7 თვით და გავშორდები ამ სიტუაციას. ხო, ნუ ეს TV პირველი და ფორმულა წელშია უკვე ამოსული, ყოველდღე მირეკავენ თავისი პოლიტიკური გეგმებისთვის უნდა ჩემი ინტერვიუს გამოყენება, მოკლედ დავიღალე რა.